საარჩევნო სისტემის ცვლილება საქართველოში ბოლო პერიოდის პოლიტიკური მოვლენების მთავარ ამბად იქცა. დღის ამბები თემის კვალდაკვალ არასამთავრობო სექტორის მოსაზრებებით დაინტერესდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მიიჩნევენ, რომ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლა მრავალპარტიული მართველობის გადაუდებელ საჭიროებას წარმოადგენს. ლელა მოწონილიძე აქვე გერმანული საარჩევნო სისტემის ალტერნატივაზეც საუბრობს. მთავარი რაც უნდა მივიღოთ აქედან გახლავთ ის, რომ მივაღწიოთ იმას, რომ დათანხმდეს ხელისუფლება იმას, რომ მოგვცეს ჩატარდეს პროპორციული საარჩევნო სისტემით არჩევნები, შემდეგ არჩევნებზე არის საუბარი და ყველაზე უარეს შემთხვევაში ჩატარდეს მაინც გერმანული მოდელით და ჩვენი მოსაზრებით აღნიშნული მოდელი არანაირად არ ეწინა აღმდეგება კონსტიტუციას. პროპორციული საარჩევნო სისტემა არ გახლდათ მხოლოდ კონკრეტული პარტიის ან საზოგადოებრივი ჯგუფის მოთხოვნა, ეს არის მთლიანად საზოგადოების მოთხოვნა და ვიწყებ იმით, რომ ჩვენ წლებია ამ თემაზე ვმუშაობთ და ვცდილობთ, რომ სხვადასხვა დონეზე გაგვეტანა ეს, რომ მიგვეყო პროპორციული არჩევნები და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ორგანიზაციისთვის და მხარს უჭერს იმას, რომ ქონდეს პროპორციული საარჩევნო სისტემა, რაც შეიძლება სწრაფად. დემოკრატიული მართველობის ერთ-ერთი საუკეთესო ფორმა. ასეთია თემაზე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალის თავმჯდომარის ზალ გორგიძის მოსაზრება. მისი თქმით, პარლამენტის მრავალპარტიულობა ქვეყნის მართველობისას მეტ განსხვავებულ აზრს ნიშნავს. თუ კი საუბრობთ ჩვენ დემოკრატიულ სახელმწიფოზე, სამართლებრივ სახელმწიფოზე, რომ მივიღოთ მრავალპარტიული საკანონმდებლო ორგანო, შემდეგ ეს ყოველივე მოქმედებს თავრობის დაკომპლექტებაზე და არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ერთპარტიულობა ქვეყანაში. და უკეთესი მომასწავლებელი იქნება სამართლებრივაც და ზოგადად, რომ პარლამენტი დაკომპლექტებული იყოს, რაც შეიძლება მეტი პოლიტიკური პარტიით და მეტი განსხვავებული აზრით. ზოგადად დადებითი ვარყოფითი ფარი ორივეს აქვს, როგორც პროპორციული სისტემას, ასევე მაჟორიტარულ საარჩევნო სისტემას. მაგრამ უფრო მეტი დადებითი მხარე დღეს მოსალოდნელი არის პროპორციული საარჩევნო სისტემის ჩატარებულ არჩევნებში. სისტემური ცვლილების აუცილებლობაზე საუბრობენ სამართლიან არჩევნებშიც. თეონა გოგიშვილი ასევე ბლოკების გაუქმების საჭიროებაზეც ამახვილებს ყურადღებას. მისი თქმით, უფრო გონივრული იქნებოდა, თუ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე პარტიები 3%-იანი ბარიერის გადალახვით შეძლებდნენ გასვლას. ჩვენ მქონდა ცოტათი განსხვავებულია მოსაზრება ამ პროპორციულ სისტემასთან დაკავშირებით. ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ ნულოვანი ბარიერი საკმაოდ დაბალია და თუ კი ხელისუფლება მზად იყო, რომ 2024 წლისთვის 5%-იანი ბარიერი შეხვედროდა ამ პროპორციული სისტემაზე გადასვლას, რატომ არ აგვეღო ამჯამად 3%-იანი და ამის ძალიან მრავალმხრივი დასაბუთება გვაქვს ჩვენ. და ასევე მეორე საკითხი, რაც ასევე მნიშვნელოვნად მიგვაჩნდა, ის იყო ბლოკების გაუქმება. ჩვენ მაინც ხას უსვამდით იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს სისტემური ცვლილება და პროპორციულ სისტემაზე გადასვლა. რაც შეეხება დღევანდელ ვითარებას, ცოტათი ჩვენთვის გაუგებარია ეს აჟიოტაჟი არ ველოდით. ჩვენ უფრო მიგვაჩნდა, რომ ამ საკონსტიტუციო განხილვების შემდეგ, მიუხედავად მცირედი აზრთა სხვადასხვაობისა, მაინც გვეგონა, რომ შეთანხმება მიღწეული იყო და არ დაჭირდებოდა ესეთი ხმაურიანი განხილვები ამ პროცესს. ინფორმაციისთვის, პროპორციული სისტემა პირველად ბელგიაში 1899 წელს გამოიყენეს. ამჟამად არჩევნების ეს მოდელი 50-ზე მეტ ქვეყანაში მოქმედებს.